Сохумис სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალი სასწავლო წლის დაწყებისადმი მიძღვნილი ღონისძიება გამართავს. Სტუდენტებს სწავლის დაწყება ახალდარჩეულმა ректорმა, განათლების მინისტრმა და ქალაქის მერმა მიულოცეს. Უნივერსიტეტის ორივე კორპუსში სასწავლო წლის განახლებამდე ინფრასტრუქტურული სამუშაოები განხორციელდა, მათ შორის გარემონტდა აუდიტორიები და მოეწყო ბიბლიოთეკა. Ერთიანი ძალისხმევით, შიდა რესურსების და გარე რესურსების მობილიზებით მივახწევთ იმას, რომ ჩვენი უნივერსიტეტი გახდეს ერთიან საგანმანათლებლო სივრცეში ერთ-ერთი ღირსეული უმაღლესი სასწავლებელი. Ხელს შეუწყობ სოხუმის უნივერსიტეტს დაწყებული ინფრასტრუქტურიდან დამთავრებული სამეცნიერო კვლევის ხელშეწყობით.